Calbatoni e tirtopuri, ai cum ce mi-a spus, din acela, că s-a scalbat o dată, era o tradiție românită, am s-a Am conferenții sparglepsi, moțoului pananciuen, moțoului halgazovi sa sahlidan, moțoulebi, problemit, moxenebe sa igitraven, tres, ati moțoule gamova, tu ca vituali sile, tim tradiția, strobli spihabita, moțoulebi gamotian, moxenebe, tresa sunt dovelo de votat ruțalia, sa intereso, da practiculat, usatuot ca sa tuali sile velikneva, ismosa zerebevi, Roberta, moțoulebi, armat genin, tavianti tevevit. Chatar tavinu, cat ეს ქართულად ამის კონკურსი გამარჯვებულები დაჯილდოვდებიან. Ძალიან საინტერესოა ესეთი ღონისძიებები, რომლებიც წარდება კიდე მოსალე ახალგაზრდობის სასახლესთან ერთად, სადაც ჩვენი სკოლების აქტიური მოსწავლეები არიან, მოსულები და უნივერსიტეტში მათი ადაპტაციას ესე ვთქვათ თავიდანვე ვიწყებ. მიზანი ამ ღონისძიებისა არის ქართული ენის სიყვავლის გახვევა და ენის სიწმინდის დაცვისათვის ბრძოლა. Სხვადასხვა საჭიროებულ საკითხებს ეძღვნება დღევანდელი კონფერენცია, როგორც ყოველთვის, და საინტერესო მოხსენებებს წარდნენ მოსწავლეები ამის შესახებ.